Simon Arveladzisa da Mari Khvedelidzis siqvarulis istoria da tanachkhovreba 70 tselsi tulis. Ქვეყნისთვის და ქალაქისთვის სამაგალითო წყვილის ქორწინების ესოდენ ბრწყინვალე თარიღის საზოგადოება ქუთაისელის დარბაზის წევრებმა საპატიო სტუმრებთან ერთად აღნიშნეს. მნიშვნელოვანი დღეა დღეს. ქალბატონი მარის და ბატონი სიმონ არველაძის დაქორწინებიდან 70 წლის თავს, ესე იგი ძალიან მნიშვნელოვან თარიღს ზეიმობს ქუთაისის საზოგადოება. ბატონი სიმონი იცით რომ გახდათ 97 წლის, 99 წლისა, ქალბატონი მარი. ორთავე გახდნენ პედაგოგები, ჩვენი მასწავლებლები, ლექტორ მასწავლებლები, ბევრი რამ შევიძინეთ მათგან საინტერესო, ცოდნა, განათლება, ურთიერთობები და სიყვარული ადამიანებთან. ბატონმა სიმონმა კიდევ ერთი წიგნი დაწერა ამ 70 წელს და ეს ყველაფერი მიუძღვნა ქალბატონ მარის, მის 70 წლის მეუღლეს და სიყვარულს. ამისთვის ჰქვია სიყვარულის წიგნი. სამაგალითო. ბატონ სიმონს და ქალბატონ მარის ქორწინებიდან 70 წლის თავი ქალაქის ღირსეული წარმომადგენლებთან ერთად საქართველოს ყველაზე უხუცესმა დეპუტატმა, რევა ზარველაძემ, ასევე ვანისა და ხონის მუნიციპალიტეტის მაჟორიტარმა დეპუტატმა გრიგოლი ლილუაშვილმა მიულოცეს. საიუბილეო საღამოს ქუთაისის მაჟორიტარი დეპუტატი დიმიტრი მხეიძეც ესწრებოდა. ბატონი სიმონი ბიძა არის ჩემი. ჩვენ პატარა ბავშვობიდანვე ყოველთვის ახლა მამაჩემს ჰქონდა ეს, რომ ჩამოგვიყვანდა ხოლმე ბავშვებს და დაგვატარებდა ჩვენ ახლობლებში, მათ შორის რა თქმა უნდა ისევე როგორც დღეს. ბატონი სიმონი გამორჩეული იყო ყოველთვის თავისი ნიჭით, თავისი სოფხედველობით. ეხლა შესანიშნავი წერალი, პოეტი, კრიტიკოსი, ფილოსოფოსი, ყველანაირად გამორჩეული პიროვნება, ჩვენთვის არის ძალიან სასიხარულო, რომ აი ეს 97 წელში გარი ადამიანი კიდევ ესე ოჩაღათ არის, კიდევ ცდილობს, რომ თავისი შემოქმედება გააგრძელოს და გააღვივოს. თავისთავად ცხადია, რომ ეს შესანიშნავი პიროვნება ამდენს ვერ შეძლებდა, ასევე შესანიშნავი ქალბატონი მარი რო არ ედგეს გვერდში ამ ხნის განმავლობაში. მე უფრო მეცაც გეტყვით, ბედნიერი კაცი ვარ, რომ არა მარტო მაჟორიტარი, არამედ იმ სოფლის წარმომადგენელი ვარ მე, სადაც ბატონი სიმონი ცხოვრობს და მამა-პაპისეულ სახლს დღესაც სტუმრობს, უვლის და ყურადღებას აქცევს. უბედნიერესი დღეა დღეს, ვინაიდანა 70 წლის ისტორიის მქონე ოჯახი ესე თბილად, ესე გუგულებივით ერთმანეთთან შეწყობილი იშვიათია, სამწუხაროდ იშვიათია დღეს საქართველოში. გუშინ იყო ქართული ოჯახის სიწმინდის დღე და სიმბოლურია, რომ დღეს აღინიშნება ეს ლამაზი იუბილე. მე მინდა ყველა ქართველ ოჯახს უსურო ასეთი მხნეობით, შემართებით, ასეთი სიბრძნით შეექვნათ და შეენარჩუნებინოთ წლების და ათწლეულების განმავლობაში ქართული ოჯახი. რაც შეეხება ბატონ სიმონს, ეს არის 96 წლის ასაკში მყოფი ადამიანი, რომელიც თანამედროვე დაზრუნებს. და მე მქონდა ბედნიერება მასთან რამოდენიმე ხნის წინ მესაუბრა ძალიან საინტერესო თემებზე და მე ბევრი რამ ვისწავლე ამ ადამიანისაგან. ვისწავლე თუ როგორ შეიძლება ნებისმიერ ასაკში იყო შემართებული, იყო ოპტიმიზმით და აზროვნებდა თანამედროვედ. ეს არის ძალიან დიდი გამარჯობა ბატონი სიმონის. ადამიანი და ასეთი აქტიური ცხოვრებით ცხოვრობს, წერს, მოღვაწეობს, ჩუქნის ამნაირ სილამაზეს. ეს ნამდვილად მისასალმებელია და 70 წელი, ეს პატარა ხუმრობა არ არის. 70 წელი მე როგორ ვთქვი, შენობები არ ძლებს ზოგიერთი საშენებული. და წარმოიდგინეთ ეს ლამაზი ოჯახი, ეს დიდი შენობა 70 წელი გაუძლო რამდენ რამეს. და მაინც არიან ერთმანეთის გვერდში, ერთმანეთის ერთგული, ეს წმინდა საწმინდა, რაც არის ოჯახი. ეს არის მაგალითი ყველა ოჯახებისთვის და მე მინდა ახალგაზრდობას გითხრათ, აი ეს არის ჩვენი მაგალითი. აი უნდა მიბაძოთ მათ. უნდა შევეკითხოთ მათ, როგორ შეძლენ მათ, რომ 70 წელი ერთმანეთს გვერდში არიან. ქორწინებიდან 70 წლის იუბილის აღნიშვნა ემოციურად დატვირთული იყო ბატონი სიმონისთვის და ქალბატონი მარისთვის. მოწვეულ სტუმრებს თავიანთი მრავალწლიანი სიყვარულის ისტორიაზე ესაუბრნენ და ის საიდუმლო რეცეპტი გაანდეს, რომელსაც წლებია ერთად მოდიან. დაბეჭდილება შესანიშნავია და მადლობის მეტი რამე თქმის. ასეთი შეხვედრა, ასეთი დაფასება,
დავიმსახურეთ და მინდა მადლობა ვუთხრა. მადლობა ვუთხრა საზოგადოებას, გამოსულ ორატორებს, ჩემს ყოფილ კოლეგებს. 70 წელს სიყვარულის არის დიახ და 70 წელს სიყვარულის ალბათ ეს სიყვარული გრძელდება კიდევ სამარის კარამდე. მომავალში გამოვა ციგნი მარის სახელით. ავტორობით დღევანდელი დღე, რადგან ასობრივად აღინიშნა ჩვენი ბედნიერების სიყვარულის დღე 70. მადლობ, დიდი მადლობა ყველას, ვინც ამაში მონაწილეობა მიიღო. ქორწინების 70 წლის იუბილესთან დაკავშირებით სიმონ არველაძემ მეუღლეს ახალი კრებული მიუძღვნა. სიყვარულს უშენებია, ასე ქვია წიგნს, რომელშიც მისდამი მიძღვნილი შემოქმედებაა თავმოყრილი.